გაერო ბაშარ ასადის ჯარებს და ირანელ მოხალისეებს ალეპოში მშვიდობიანი მოქალაქეების დაღუპვაში ადანაშაულებს. ორგანიზაციის მონაცემებით მხოლოდ ბოლო დღეების განმავლობაში ქალაქში არანაკლებ 82 მშვიდობიანი მცხოვრები მოკლეს. განადგურებული ქალაქიდან კი ათასობით ადამიანი გარბის. ქალაქში არ არის პროდუქტები და მედიკამენტები. Gairos umaglesma komisarma adamianis uplebata datsvis sakitkhebshi Robert Kolvilma ganasxada rom samtarobo jarebis mier khalakshi darchenil mshvidobian mosakhleobaze angarish tsorebis saptkhe didia. Chven miwiget shetqobineba rom samtarobo jarebma aranaqleb 82 adamiani mokles, matchoris 11 khali da 13 bavshvia. ჟენევაში მოწყობილ ბრიფინგზე კოლვილმა აღნიშნა, რომ სხვერპლი გაცილებით დიდი შეიძლება იყოს. ბრიფინგზე ითქვა, რომ ვითარება ალეპოში ადამიანობის სრული კრახია. ბაშარ ასადის ერთგული ჯარები კი ამასობაში იმ ტერიტორიების დაბომბვას განაგზობენ, რომლებსაც ამბოხებულები ჯერ კიდევ აკონტროლებენ. თვითმხილველები ამბობენ, რომ რაც ალეპოში ხდება, სამყაროს აღსასრულს ჰგავს. მეკითხებით, რატომ გაორბივართ? შეხედეთ მის სხეულს, ამიხსენით, რატომ მოკლეს ჩემი ძმა, რა უქნა ჩემ შვილს. ერთი კვირის წინ რუსეთმა და ჩინეთმა გაეროს უშიშროების საბჭოს ხდომაზე ვეტო დაადეს რეზოლუციას, რომელიც ჰუმანიტარული მიზნით საბრძოლო მოქმედებების შეჩერებას ითვალისწინებდა. რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა სერგეი ლავროვმა ახლა კიდევ ერთხელ დაადასტურა, რომ რუსეთი ცეცხლის შეწყვეტის მოწოდებებს არ მიიღებს. მოსკოვში თვლიან, რომ ცეცხლის თუნდაც მცირეხნით შეწყვეტა ბაშარ ასადის ოპოზიციას ამოსუნთქვის საშუალებას მისცემს. Вы знаете, мы уже устали, честно говоря, слушать. Ჩვენ უკვე დავიღალეთ ჩვენი ამერიკელი კოლეგების ჭკუის დარიგებისგან, რომ თურმე დაუყოვნებლივ უნდა შევწყვიტოთ საბრძოლო მოქმედებები. ჩვენ ამას მხოლოდ მას მერე გავაკეთებთ, როდესაც ჰუმანიტარული დერეფნების საკითხი შეთანხმდება. Русские вот хотят сделать это только тогда, когда будут согласованы коридоры. სამშაბათ საღამოს საგანგებოდ მოწვეულ უშიშროების საბჭოს ხდომაზე რუსეთის მუდმივმა წარმომადგენელმა გაეროში ვიტალი ჩურკინმა განაცხადა, რომ სირიის სამთავრობო ჯარებმა შეიარაღებულ ოპოზიციასთან შეთანხმებას მიაღწიეს. ამ შეთანხმებით ამბოხებულები ქალაქს დატოვებენ.